შემთხვევაში ახლა რა კანონმდებლობაც გვაქვს ერთი მხრივ არსებობს ესეთი მუხლი 176-ე მუხლი ადმინისტრაციულ სამართალდარღვევათა კოდექსში რომელიც ზოგადად კრძალავს რომ ადამიანების მიმართ არ შეიძლება უმისამართო ლანძღვაგინება შეურაცხყოფელი გადაკიდება ეს მუხლი მანამდეც არსებობდა და ერთ-ერთი ყველაზე ხშირად გამოყენებული მუხლი იყო მაგრამ ახლა კანონში დაამატეს კიდევ ცალკე მუხლი რომელიც თითქმის აი ამ შინაარსს იმეორებს მაგრამ ამ შემთხვევაში დაცვის ობიექტი გახდნენ თანამდებობის პირები ან საჯარო მოხელეები ანუ ის პირები რომლებიც სინამდვილეში კრიტიკის საგნად შეიძლება იქცეს მათი გადაწყვეტილებები და ეს მათ თავიდანვე უნდა სცოდნოდათ რომ მათი საქმიანობა შეიძლება გაკრიტიკებული ყოფილიყო მაგრამ კანონმდებლობამ ცალკე გამოყო ეს ჯგუფი და უფრო დაცვის მეტი სტანდარტები დაადგინა მათთან მიმართებით ვიდრე ჩვეულებრივ ადამიანებთან მიმართებით მოქმედებს რაც საერთოდ აღრევა არის ამ სტანდარტის რომელიც გამოხატვის თავისუფლებასთან დაკავშირებით ადამიანის უფლებათა ევროპული სასამართლოს მიერ არის ჩამოყალიბებული და ასეთ დროს ჩვენ ვიღებთ ესეთ ვითარებას რომ ერთი მხრივ წვრილმანი ხულიგნობის მუხლის გამოყენებაც ხდება არასწორად ან როდესაც სასამართლო საერთოდ არ მსჯელობს კონკრეტული ფრაზა თუ სიტყვა ჯდებოდა თუ არა გამოხატვის თავისუფლებაში და შეიძლება ისეთი რამ ჩათვალოს შეურაცხყოფად რაც სინამდვილეში არ არის შეურაცხყოფა და გამოხატვის თავისუფლების ფარგლებში ნათქვამი კონკრეტული შეფასებაა